მეწარმეთა შესახება ახალი კანონი ძალაში შევიდა ევროკავშირის რეგულაციებთან ჰარმონიზაცია არის ახალი კანონის მიღების ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი. გეთყვით რომ ამ დრომდე 1994 წელს მიღებული კანონმდებლობა მოქმედებდა და 2008 წლის შემდეგი სამართლებრივი ჩარჩოში ცვლილებები არ განხორციელებულა. რაიცულობა კომპანიებისთვის და როგორია კერძო სექტორის მზაობა თემაზე საუბარს საქართველოს გამსაქმებელთა ასოციაციის იურიდიული დეპარტამენტის ხელმძღვანელი نيكოლოს აბუთიძე გააგრძელებს. მოგესალმებით ბატონო نيكოლოს, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდით პირდაპირ დავიწყოთ ცვლილებებით თუ რაიცვლება მეწარმეთა შესახებ კანონში და გამოვიღოთ ის პრიორიტეტული მიმართულებები რაც არის განსაკუთრებით ახსანიშნავ. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის რომ 2008 წლის შემდეგ როგორც აღნიშნეთ არ ხანხორციელებულა განსაკუთრებული ცვლება მეწარმთა შესახებ კანონში, ხოლო 2008 წელს განხორციელებულების მიზანი ის იყო, რომ გაიადვილებინა ბიზნესისთვის კერძო სექტორისთვის საქმიანობა, ადვილი ყოფილიყო საქართველოსში ბიზნესის დაწყება, თუმცა რეალურად სხვა შედეგი მოიტანა ამ კანონმა, მოიტანა გარკულებული უთიერთობები, ხელმძღვანელ პირებსა და დირექტორებს და პარტნიორებს შორის, ბევრი სასამართლო დავა რომელიც წლების მანძილზე გრძელდებოდა და ამიტომ აუცილებელი იყო აი ამ წულებების განხორციელება, თუმცა ეს წულებები გაიწელა 2013 წელს დაიწყო ამ აგნიშულ კანო პროექტზე მუშაობა, 2017 წელს უკვე მზად იყო, თუმცა რატომღაც აი ეს წლები მაინც გახდა საჭირო რომ ამოქმედებულიყო ეს კანონი. რაც შეეხება თუ რა ძირითადი წულებები შევიდა შეგვიძლია თამ თქვათ რომ ყველა მიმართულებით განხორციელდა წულება, ახალი კანონი არის და ახლებურად მოხდა თითქმის ყველა სამართლებრივი ურთიერთობის დარეგულირება განსაკუთრებით გამოხსაყოფი არის პარტნიორებს შორის ურთიერთობის დარეგულირება და მისასალმებელია, ვინაიდან კანონდებობ ophro განჭვრედადი გახდა, რაც ასამართლოს გაუადვილებს შემდგომ თუ კიდე რაიმე პრობლემა წარმოიშვება პარტნიორებს შორის, პარტნიორსა და დირექტორს შორის უკვე მიიღოს გადაწყვეტილება არა საერთაშორისო გამოცდილებაზე დაფუძნებით, არამედ უშუალოდ შედა კანონდებობით გათვალისწინებული რეგულაციების საფუძველზე. ი ბატონო საინტერესო რამდენად არის ინფორმირებული ამ ყოფილი შესახო ბიზნესი ანუ საობა მათი მხრიდან როგორია და პოზიცია რამდენად არიან მიმღებლები ამ კანონის და ისეთიც შეიძლება ითქვას რომ ბიზნესი, კერძო სექტორი დიდი ხანია ელოდება და יתხოვს რომ განხორციელებულიყო ცულებები მეწარმეთა შესახებ კანონში. როგორც ვთქვით 2013 წლიდან დაიწყო ეს სამუშაო პროცესი. ამიტომ ინფორმაირებულობის კუთხით ნაკლება და არის პრობლემა, გარდა ამისა, ორწლიანი გარდამავალი პერიოდი არის გათვალისწინებული და ეს კიდევ უფრო ხელშეუწყობს უკვე დარეგისტრირებულ კომპანიებს რომ ადაპტაცია მოახდინონ კანონმდებლობასთან, ამიტომ ამ კუთხით ა ვფიქრობთ რომ რაიმე სირთულე იქნება რა თქმა უნდა სამუშაო ეკებად ანუ ახალი კანონმდებლობა მოითხოვს კვალიფიციური იურისტის ჩართულობას ამ პროცესში ვინაიდან იურიდიული განათლების გარეშე გართულდება აი ამ წულებების ასახვა კომპანიების წესდებაში რაც შეიძლება მეਰੇ კიდევ დავებთან იყოს დაკავშირებული ამიტომ ჯობს რომ თავიდანვე ოდესაც საწარმო დაფუძდება ან ოდესაც წულებები არის საჭირო ხდებაში პარტნიორებთან ხელმძღვანელობა პირებმა მიმართონ კვალიფიციურ იურისტს, რაც აქამდე არ ხდებოდა და როგორც ვთქვით, ძალიან მარტივი წესდებით ხდებოდა კომპანიების დაფუძნება, რომელიც არანაირ პრობლემურ საკითხს თუ როგორ უნდა მოხდა იყო პარტნიორის გასვლა, გარიცხვა და ასე შემდგომ არ ითვალისწინებდა და შემდგომ სასამართლოს უწევდა ფაქტობრივად ნორმატიულ საფუძვლს გარეშე გადაწყვეტილების მიღება და ამის გამო არაერთგვაროვანი პრაქტიკა არის და ენერგილი სხვადასხვა მიმართულებით აი ეს ყველაფერი აღმოფხვრილი უნდა იყოს ახალი კანონდებლობით და თუმცა ასე ვიტყვი რომ ეს არ ნიშნავს რომ კანონდებობა თავისით იმოქმედებს ესე ვთქვა პარტნიორებზე ძალიან ბევრი რამი არის დაფუძნ და დამყარებული და რომ მათ თავიდანვე მოახდინონ ისეთი წესდების შემუშავება რომელიც მორგებული იქნება მათ სამეწარმეო სააქმიანობაზე მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ ერთჯერადად მაინც ყოველ შემთხვევაში ხარჯი იზრდება ბიზნესის ხომ ასეა, მაგრამ რისკები არის დაცულად. ალბათ ეს აბალანსებს ამას. კი, გრძელვადიან პერიოდში ეს ხარჯი, რაც შეიძლება დაკავშირებული იყოს იურიდიულ მომსახურებასთან, რა თქმა უნდა, გამართლებული არის, ვინაიდან ძალიან ბევრი პრობლემის თავიდან აცილება შეუძლია გარკვეულ შემუშავებულ წესდებასა და კომპანიის საქმეანობაზე და ინტერესებზე მორგებულ აი ამ შეთანხმებას, ხომ? ამიტომ სასამართლო და მრავალწლიანი დავას, რა თქმა უნდა, ჯობს, რომ თავიდანვე მოხდეს ყველა პირობის განსაზღვრა და მხარეებმა ზუსტად იცოდნენ საკუთარი უფლებამოვალეობები, რაც არსებული პრაქტიკით განსხვავებულად იყო და რეგულირებული. კი ბატონო, და აუცილებლად მინდა გკითხოთ, ისეთივე მარტივი იქნება ბიზნესის წამოწყება ჩვენს ქვეყანაში, როგორც აქამდე იყო ამ შეცვლილი კანონმდებლობის შემდეგ საინტერესო და ასევე მიუხედავდი იმისა რომ ძალიან ბევრ დადებით ფაქტორს دەვსაუბრებ ალბათ არის ასევე რაღაცა საკითხები რაც გამოწვევად შეიძლება აღიქვათ. დიახ, რეგისტრაციის თვალსაზრისი ტრაიმი ბიუროკრატიულ გარཐულებები ამ კანონმდებლობას არ ახლავს. პირ შეიძლება ვთქვათ რომ ეხმარება ისეთ ბიზნეს რომელიცაც აი ეს ხარჯები რაზეც ვისაუბრეთ შეიძლება არ კონდეს იმ წუთას არ კონდეს და არ მოუწიოს ეს თქვა გაწევა, ვინაიდან შემოვა სტანდარტული წესდების ინსტიტუტი კანონმდებლობას, რაც ნიშნავს, რომ თუ პარტნიორები ვერ შეთანხმდებიან ან არ შეთანხმდებიან კონკრეტულ დებულებებზე, უკვე სტანდარტული წესდება იქნება მათი შეთანხმების საფუძველი და კომპანიის დაფუძნების საფუძველი. ამიტომ ბიუროკრატიის თვალსაზრისით რაიმე განსაკუთრებული ცნულება ან გართულება არ აქვს. რაც შეიძლება გამოწევებს, რა თქმა უნდა, გამოწევა აი არის ის უსطات, რომ აი ამ ბევრი რეგულაციიდან ახა ბევრი მუხლიდან მოხდეს მათთვის სასურველი მიმართულებების გამოკვეთა ასევე დირექტორთან დადებული ხელშეკრულებას შეიძლება ვისაუბროთ როგორც ერთ-ერთ გამოწვევაზე, ვინაიდან დღეს არსებული დირექტორთან დადებული ხელშეკრულებები პრაქტიკულად არ გვხვდება პრაქტიკაში, ძალიან ცოტა არის, იმიტომ რომ ანუ კრებია კრები აიღებდა ამას კრების ოქმით ხდებოდა დანიშნა დირექტორის, სადაც ზრთაת მოცემულიყო ხელფასი, და ყველაზე ისეთ შემთხვევაში, ხო? ანუ სხვა რაიმე სოციალურ ვალდებულებები არიყო და უფლებები დირექტორის გათვალისწინებული ახალმა კანონმა ესეთი იმპერატიული დაანაწესი შემოიტანა რომ დირექტორთან დადებულ ხელშეკრულებაზე არ ვრცელდება შრომის კოდექსი ამას ასთა სხვადასხვაობა იყო ამ საკითხთან დაკავშირებით ვინაიდან უზენაესი პრაქტიკა განსხვავებული იყო აი ამ რეგულაციიდან და ამბობდა რომ ამ სოციალურ ვალდებულებებზე რა თქმა უნდა დირექტორზე ვრცელდებოდა შრომის კოდექსი ხოლო დანიშნულ გათავისუფლებაზე რაც უკვე 13 წარიმო და 13 წარიმო საქმიანობას მიკუთ მიეკუთნება მასი არწელდება და თუმცა კანონებელმა პირდაპირ მიანდო აი ეს ურთიერთ სოციალურ ვალდებულებებს შეთანხმებას პარტნიორებს და დირექტორშორის ამიტომ დირექტორები მეტად ყურადღებით უნდა იყვნენ აი ამ ხელშეკრულების პირობების განსაზღვრას განსაზღვრისას რომ მათ თვითონ გაითვალისწინონ საკუთარი სოციალური ვალდებულები ამ ხელშეკრულების დადების დროს გასაგებია თუ მინდა გკითხოთ ასეວ່າ ევროპოლის კანონმდებლობასთან ჰარმონიზებולה ახალი კანონი რომელიც არის მიღებული ინვესტიციების მოძ მის ნაწილში რა როლი ექნება უცხოელი ინვესტორებისთვის, რამდენად უფრო ხელსაყრელი გარემო იქნება ეს ინვესტიციების ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის და რომ განვმარტოთ ეს თემა. დიახ, როგორც თქვით, იმ კანონმდებლო ძველი კანონმდებლის მიზანი ზუსტად სამეწარმეობის გაადვილება იყო, თუმცა პრაქტიკაში მან უკვე ამ შედეგი მოიტანა პირიქით გართულ გაართულ აღთერთობები და ბევრი ინვესტორი, ასე ვთქვათ, შეაშინა საქართველოსი შემოსულად და ინვესტიციის ჩადებისგან. ანუ ხალკანონმდებლობა ამისკენ მომართული არის დირექტივების მიხედვით მოხდა შესაძლებლობების განხორციელება და ვფიქრობ ამან ევროპული ინვესტიციები განსაკუთრებულად უნდა გაწაახალისოს ვინაიდან ინვესტორისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ უცხო სამართლებრივი გარემოში არ მოუწიოს მოღვაწეობა და სამეწარმეო საქმიანობის განხორციელება და ის მისთვის ეს გარემო ნაცნობი იყოს ვინაიდან ევრო დირექტივების შესაბამისად მოხდა წვლებების შეტანა და ალკანონის ეს თქო ფორმირება ამიტომ ვფიქრობთ რომ ევროპის თუ ევროპული ინვესტიციების თუ ეს კარგი იქნება და ხელშეუწყობს მეტად ამ ინვესტიციების მოზიდვას. კი ბატონო მიზნებზე პრინციპი ჩვენ უკვე ვისაუბრეთ და ახსრულების ნაწილზე მინდა გითხრათ იქიდან გამომდინარე რომ თვითონ ბიზნეს სექტორი იყო მომართული იმისათვის რომ წრულობები განხორციელებულიყო კანონში ალბათ ახსრულების ნაწილშიც მოლოდინები დადებითია. კი რა თქმა უნდა ჩვენ ჩვენი ასოციაციის ფარგლებშიც აი ამ საინფორმაციო ა დაცნობიერება სამაყლების კუთხით ძალიან დიდ სამუშაოს ვატარებთ და ბიზნესმა ეს კარგად იცის უკვე შეგვილია თქვათ განხორციელებული ცულებები და არ უნდა იყოს რაიმეს სახის პრობლემები, განსაკუთრებულ პრობლემები ახსრულების თვალსაზრისით. და არსებობს ორწლიანი გარდამავალი პერიოდი, რაც ასევე იქნება ხელშემწყობი ფაქტორი. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, დაგემშვიდობებით. შეგახსენებთ საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის იურიდიული დეპარტამენტის ხელმძღვანელი نيكოლა ზაბუთიძე გვსტუმრობ და კაპიტალში მე მეთა შესახებ ახალი კანონის დეტალებზე